unless you got buns, hun. Oh my gosh. Look at her butt. არ გამომიყინა ხახა. Gagajda siftilis buzi. Dakazilo tatevshi. Ola botkidan ejuje. Memetie uka. Da sopiletukashe. Laiko guakantsul matana. Dakade tokka. Shoushi tomovdobla. მაგრამ ეხავს რა, შეხედავ გოგოს მოგეწონება. მე პირს რო გააღებს, აი ვაფშე გეკარგება წარმოდგენა რა. შენ ნინიკო ხო? მე. შენ მარი. სწავლობთ ხო გოგოებო? და სასწავლოთ? გოგო რო ამბობენ ქალაქში ჩამოდიან და მერე ბოზდებიანო მერე მართალი ყოფილა გოგო